კიდევ ერთხელ პირველ რიგში საზოგადოება მინდა გავაფრთხილო დარბეში მსხდომი სასამართლოს მსხდომაზე მსხდომის მიმდინარეობისას წესრიგის დაცვის და შესაბამისად მოსამართლის მითითების შესრულების აუცილებლობაზე სასამართლო დღევანდელი მოცემულობით გამოაცხადებს მხოლოდ დანარჩენის სარეზოლუციო ნაწილს და შესაბამისად სარეზოლუციო ნაწილის გამოცხადების შემდგომ მცირე განმარტებებს გააკეთებს თუ რატომ ევიდა სასამართლო კონკრეტულ გადაწყვეტილებამდე. შესაბამისად ცხადდება განაჩენი საქართველოს სახელით სასამართლო მიხელმძღვანელობა საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის მე-21, 255, 258, 268, 269, 270, 277 მუხლებით და დაადგინა. ზურაბ იაშვილი პირადი ნომრით 01-00-30-06-697 საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 362 ფუნქციის მეორე ნაწილის ბქვე პუნქტით და საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 221 მუხლის პირველი ნაწილით წარდგენილ ბრალდებაში გამართულდეს. ზურაბ იაშვილის მიმართ გამოყენებული ახოთის ღონისძიების სახე გირაო გაუქმდეს. გაუქმდეს თბილისის საქალაქო სასამართლოს 2019 წლის 26 სექტემბრის განჩინებით ქონებაზე დადებული ყადაღა და ყადაღა მოეხსნას. რუსუდან გაფრიდაშვილის პირადი ნომრით 01-00-60-21-503 საკუთრებაში არსებულ უძრავ ქონებას მდებარე თბილისი დიღმის მასივი პირველი კვარტალი კორპუსი 12 დაზუსტებული ფართობი 2607 კვადრატული მეტრი სართული 3 ბინა 7 საკადასტრო კოდი 01-13-04-004-001-007 განემარტოს გამართლებულს რომ უფლება აქვს მოითხოვოს მიყენებული ზიანის განაზღაურება. კახაბერ დამენიას მიმართ წარდგენილი ბრალდება ქმედება გათვალისწინებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 192 მუხლის მეორე ნაწილის ა და დ და ამავე მუხლის მესამე ნაწილის ბქვე პუნქტებით დაკვალიფიცირდეს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 220 მუხლით. კახაბერ დამენია პირადი ნომრით 19-00-10-00-498 ცნობილი იქნას დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 220 მუხლით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენაში და ძირითადი საჯელი სახე და ზომად განსასხვროს ჯარიმა 50,000 ლარის ოდენობით სახელმწიფო ბიუჯეტის ასარგებლოდ. კახაბერ დამენიას მიმართ გამოყენებული ახოთის ღონისძიების სახე გირაო გაუქმდეს. გაუქმდეს თბილისის საქალაქო სასამართლოს 2019 წლის 26 სექტემბრის განჩინებით ქონებაზე დადებული ყადაღა და ყადაღა მოეხსნას უძრავ ქონებას მდებარე თბილისი ალექსანდრე ყაზბეგის გამზირი 24 კ ბინა 93 საკადასტრო კოდი 01-10-16-001-098-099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 -
მეორე მუხლის მეორე ნაწილის ბექვე პუნქტით. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 221 მუხლის მესამე ნაწილით და საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 195 მუხლის მესამე ნაწილის გექვე პუნქტით წარდგენილი ბრალდების ნაწილში გამართლდეს. ნიკა გვარამიას მიმართ წარდგენილი ბრალდება ქმედება გათვალისწინებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 192 მუხლის მეორე ნაწილის ა და დ და ამავე მუხლის მესამე ნაწილის ბექვე პუნქტებით დაკვალიფიცირდეს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 220 მუხლით. ნიკა გვარამია პირადი ნომრით 62001002103. ცნობილი იქნას დამნაშავით საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 220 მუხლით და საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 220 მუხლით გათვალისწინებული დანაშაულების ჩადენაში. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 220 მუხლით გათვალისწინებული დანაშაულების ჩადენისათვის, ეგრეთ წოდებული 2015 წლის ეპიზოდი, ძირითადი სასჯელის სახე და ზომად განასაზღვროს ჯარიმა 50,000 ლარის ოდენობით სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოდ. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 220 მუხლით გათვალისწინებული დანაშაულების ჩადენისათვის, ეგრეთ წოდებული ავტომანქანის ეპიზოდი, ძირითადი სასჯელის სახე და ზომად განასაზღვროს თავისუფლების აღკვეთა 3 წლისა და 6 თვის ოდენობით. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 59 მუხლის თანახმად, უფრო მკაცრმა ძირითადმა სასჯელმა, შთანთქოს ნაკლებად მკაცრი ძირითადი სასჯელი და საბოლოოდ ნიკა გვარამიას დანაშაულთა ერთობლიობით ძირითადი სასჯელის სახე და ზომად განასაზღვროს თავისუფლების აღკვეთა 3 წლისა და 6 თვის ოდენობით. სასჯელის მოხდის ვადის ახლა ნიკა გვარამიას დაეწყოს 2022 წლის 16 მაისის 10 საათი და 20 წუთიდან და ნიკა გვარამია დაუყოვნებლივ დაკავებული იქნა სასამართლოს კომისარიატში.
Nika Guaramias Mimart, გამოყენებული აკვეთის ღონის ძების სახე, გირაო გაუქმდეს. Nika Guaramias სახელზე გირაო შემთხვევით პირს განაჩენი სახსრულებიდან ერთი თვის ვადაში, სრულად დაუბრუნდეს გირაოს სახით შეტანილი ფულადი თანხა. Gaukumdes Tbilisi sakhalakho sasamartlos 2019 წლის 4 ოქტომბრის განჩინებით ქონებაზე დადებული ყადაღა და ყადაღა მოეხსნას შეპესე პროეს კომედიას პირადი ნომრით საიდენტიფიკაციო კოდი 4045 4390016 სახელზე რეგისტრირებულ 2018 წლის გამოშვების მწვანე ფერის Porsche Macan S-ის ავტომანქანას სახელმწიფო ნომრით GG348SG შესაბამისი VIN კოდით. Თბილისის საქალაქო სასამართლოს 2019 წლის 18 აგვისტოს განჩინებით ქონებაზე ყადაღის საკითხი შეპეს ინტერმედია პლუსის საიდენტიფიკაციო ნომრით 4001393 საკუთრებაში არსებულ უძრავ ქონებებზე მდებარე თბილისის შოთა ნადირაშვილის ქუჩა 34 მესამე სართული ბინა 401 ბლოკი C ფართი 71.26 კვადრატული მეტრი საკადასტრო კოდი 01717403 0341. თბილისი კწანისის მეორე შესახვევი ნომერი 19 მეორე სართული მდებარე ავტოსადგომი ფართი 116.10 კვადრატული მეტრი საკადასტრო კოდით 01118060011102. თბილისი ლისისტვის მიმდებარე სოფელ ლისისკენ მიმავალი გზის მარჯვენა მხარეს მდებარე უძრავი ქონება სადარბაზო ნომერი 1 სართული 1 პირველი დონე ფართი 74.20 კვადრატული მეტრი საკადასტრო კოდით 01417001601. ადაღის საკითხი გადაწყდეს გამოყოფილ სისხლის სამართლის საქმეზე შემაჯამებელი გადაწყვეტილების მიღების დროს. საქმეზე არსებული ნივთიერი მტკიცებულება. 2019 წლის 30 ივლისს შეპეს სამაუწყებლო კომპანია რუსთავი ორიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ DVD დისკზე. 2019 წლის 1 აგვისტოს შეპეს ინტერმედია პლუსიდან, შეპეს ინტერმედიადან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ორსალ DVD დისკზე. 2019 წლის 1 აგვისტოს შეპეს ინტერმედიადან საიდენტიფიკაციო კოდი 4049371 გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ DVD დისკზე. Nika Guaramias 2019 წლის 2 აგვისტოს დაკითხვის სამსახველი ნომერი 11-19-19-ის ქრომის ოქმი. აუდიო ჩანაწერი ერთსალ CD დისკზე. 2019 წლის 12 აგვისტოს ნომერი 22-62 მომართვის წერილით გადმოგზავნილი Nika Guaramias მიმართ ახალი ღონისძიების გამოყენების შესახებ ქრომის აუდიო ჩანაწერი ერთსალ დისკზე. 2019 წლის 14 აგვისტოს შემოსავლების სამსახურიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ CD დისკზე. 2019 წლის 14 აგვისტოს შეპესე მაქტიკომიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ორსალ დისკზე. 2019 წლის 19 აგვისტოს შეპესე მობიტელიდან ვიონი საქართველო გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ დისკზე. 2019 წლის 2 სექტემბერს სილკნეტიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ დისკზე. 2019 წლის 14 აგვისტოს ტერაბანკიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ დისკზე. 2019 წლის 14 აგვისტოს ლიბერტი ბანკიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ დისკზე. 2019 წლის 19 აგვისტოს პროკრედიტ ბანკიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ დისკზე. 2019 წლის 19 აგვისტოს ვიკიბი ბანკიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ დისკზე. 2019 წლის 21 აგვისტოს ქართულ ბანკიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ დისკზე. 2019 წლის 21 აგვისტოს ბაზის ბანკიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ დისკზე. 2019 წლის 2 სექტემბერს საქართველოს ბანკიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ დისკზე. 2019 წლის 14 აგვისტოს TBC ბანკიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ორსალ დისკზე. 2019 წლის 4 სექტემბერს ვებპორტალი MyVideoG-ის დათვალიერების ოქმით მოპოვებული ინფორმაცია ერთსალ დისკზე. 2019 წლის 19 სექტემბერს ტერაბანკიდან ნომერი 13-674 განჩინების აბზოლზე გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ დისკზე. 2019 წლის 19 სექტემბერს საქართველოს ბანკიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ დისკზე. 2019 წლის 19 სექტემბერს TBC ბანკიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ დისკზე. 2019 წლის 19 სექტემბერს VTB ბანკიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ დისკზე. 2019 წლის 19 სექტემბერს ხალიკ ბანკიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ დისკზე. 2019 წლის 20 სექტემბერს პროკრედიტ ბანკიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ დისკზე. 2019 წლის 20 სექტემბერს ლიბერტი ბანკიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ დისკზე. 2019 წლის 20 სექტემბერს ბაზის ბანკიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ერთსალ დისკზე.
Orta Sramet, Sramet September, Stera Bankidan, Totmet, Exasosashuti, Tiret Sramet, S, Kanchinabis, Absolzagam, Tholi Electronic Information, Saldisks. Orta Sramet, Sraoktober, Maktikomidagam, Tholi Electronic Information, Saldisks. Orta Sramet, Sraoktober, Procredit Bankidan, Gam, Tholi Electronic Information, Saldisks. Orta Sramet, Sraoktober, TBC Bankidan, Gam, Tholi Electronic Information, Saldisks. Orta Sramet, Sraoktober, Kartu Bankidan gamutxovili elektronul informatsia ertsal diskze. 2019 წლის 9 ოქტომბერს Liberty Bankidan gamutxovili elektronul informatsia ertsal diskze. 2019 წლის 9 ოქტომბერს Bazis Bankidan gamutxovili elektronul informatsia ertsal diskze. 2019 წლის 9 ოქტომბერს Sakartvelos Bankidan gamutxovili elektronul informatsia ertsal diskze. 2019 წლის 8 ოქტომბერს Proesto Mediadan gamutxovili elektronul informatsia ertsal diskze. 2019 წლის 1 ნოემბერს შემოსავლების სამსახურიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია ertsal diskze. საქართველოს ოპერატიული ტექნიკური სააგენტოდან 2019 წლის 3 სექტემბერს ნომერი 6/1/3 308/5 ეს წერილი გამგზავნილი 4 ცალი CDR დისკი. SIP საქართველოს ოპერატიული ტექნიკური სააგენტოდან 2019 წლის 16 სექტემბრის 6/1/3 32-59 ეს წერილი გამგზავნილი 3 ცალი CDR დისკი. Operatul tehnic urs agentul de noritat schamitlis, hutmet octombers, numeri, ecuși drop, erti drop, same, tire sam, ozdatexmet, ozdatexmet, este erilit gad mugzaunili, urit sali CDR diski. Sakatulușinia gan sakmet, same, este operatul uzrul, obis departamentul de noritat schamitlis, tertmeti septembrie, erilit gad mugzaunili, urit sali DVDR diski. Shinia gan sakmet, same, este operatul uzrul, obis departamentul de noritat schamitlis, sameti septembrie, წერილი გადმოგზავნილი 3 ცალი DVD-R დისკი, რომლებიც თანერთვის სისხლის სამართლის საქმეს, საქმეზე საბოლოო გადაწყვეტილების მიღების შემდგომ შენახული იქნა სისხლის სამართლის საქმესთან ერთად საქმის შენახვის კვადით. Რაც შეეხება სხვა მტკიცებულებებს, საუბარია 2019 წლის 1 აგვისტოს ინტერმედია პლუსიდან ამოღებული დოკუმენტაცია 9 პაკეტი, 1 აგვისტოს შპს ინტერმედია და ამოღებული დოკუმენტაცია 8 პაკეტი, 2019 წლის 1 აგვისტოს შპს ინტერმედია და ამოღებული დოკუმენტაცია 7 პაკეტი, 2019 წლის 1 აგვისტოს შპს ინტერმედია და ამოღებული დოკუმენტაცია 8 პაკეტი, 2019 წლის 2 აგვისტოს შპს ინტერმედიას მიერ იჯარით აღებული ობიექტის შტრეკის შედეგად ამოღებული დოკუმენტაცია 1 პაკეტი, შპს ინტერმედია პლუსიდან, შპს ინტერმედიადან, შპს ინტერმედიადან და შპს ინტერმედიადან 2019 წლის 1 აგვისტოს ამოღებული უცხოენოვანი დოკუმენტაცია და მათი ქართული თარგმანი 1 პაკეტი, საქმეზე საბოლოო გადაწყვეტილების მიღების შემდგომ მათი ბედი გადაწყდეს გამოყოფილ სისხლის სამართლის საქმეზე შემაჯამებელი გადაწყვეტილების მიღების დროს. Levan Samkharaulis სახელობის სასამართლო ექსპერტის ეროვნული ბიუროს დასკვნის დანართი პაკეტი ნომერი 1, ზურაბიაშვილისგან ამოღებული მობილური ტელეფონი პაკეტი ნომერი 2, ნინოქიტიაშვილისგან ამოღებული მობილური ტელეფონი, მათი ბედი გადაწყდეს გამოყოფილ სისხლის სამართლის საქმეზე შემაჯამებელი გადაწყვეტილების მიღების დროს. Paketi numeri 3 განჩინება გამოთხოვის შესახებ და paketi numeri 4 მობილური ტელეფონებიდან გამოთხოვილი ელექტრონული ინფორმაცია, 13 ცალი ლაზერული დისკი სულ 4 პაკეტი, მათი ბედი გადაწყდეს გამოყოფილ სისხლის სამართლის საქმეზე შემაჯამებელი გადაწყვეტილების მიღების დროს. 2019 წლის 17 სექტემბერს გიორგი სულაძისგან და კახაბერ დამენიასგან ამოღებული მობილური ტელეფონები, 2019 წლის 17 სექტემბერს შპს ინტერმედიადან ამოღებული ინოქიტიაშვილისა და შოთა ჩავლეიშვილის სამსახურებრივი კომპიუტერები, მათი ბედი გადაწყდეს გამოყოფილ სისხლის სამართლის საქმეზე შემაჯამებელი გადაწყვეტილების მიღების დროს. 2019 წლის 4 ოქტომბერს ყადაღის დადების ოქმით ამოღებული ავტომობილი პორშე მაკანესი საქმეზე საბოლოო გადაწყვეტილების მიღების შემდგომ დაუბრუნდეს მესაკუთრეს ან მის მიერ საამისო უფლებამოსილ მოსელ პირს. Დასვის მხარის მიერ წარმოდგენილი ნივთიერი მტკიცებულება, 1 ცალი მეხსიერების ბარათი, რომელიც თანერთვის სისხლის სამართლის საქმეს, საქმეზე საბოლოო გადაწყვეტილების მიღების შემდგომ შენახული იქნა სისხლის სამართლის საქმესთან ერთად საქმის შენახვის ვადით. Განაჩენი კანონიერ ძალაში შედის და ახსასრულებლად მიექცევა გამოცხადებისთანავე. Განაჩენი შეიძლება გასაჩივრდეს მხარეების მიერ გამოცხადებიდან 1 თვის ვადაში თბილისის სააპელაციო სასამართლოს სისხლის სამართლის საქმეთა და პალატაში თბილისის საქალაქო სასამართლოს მეშვეობით. Რაც შეეხება მიღებულ გადაწყვეტილებას, როგორც ბატონი ნიკა გვარამიას, ასევე ბატონი ზურაბ იაშვილის ბრალდების ნაწილში, სასამართლომ გამოკვლეული მტკიცებულებების საფუძველზე ფაქტობრივად ვერ დაინახა დანაშაულის ნიშნები და თეორიულად ესეთის არსებობის შემთხვევაშიც ბრალდების მხარის მტკიცებულებები არასაკმარისია გონივრულ ერთობლივ სტანდარტით პირის დამნაშავე ცნობისათვის. Ასევე რაც შეეხება ქმედების გადაკვალიფიცირების საკითხს,
ესეც თავის მხრივ მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ პირს არ დაედოს იმაზე მეტი ბრალი, რაც ობიექტურად მას არ ჩაუდენია, თუმცა ასევე არ გამოირიცხოს იმ ფაქტობრივი ქმედებების შეფასება, რაც შესაძლოა დანაშაულის ნიშნებს შეიცავდეს. შესაბამისად, მოხდა ეგრეთ წოდებული 182 მუხლის გადაკვალიფიცირება სისხლის სამართლის კოდექსის 220 მუხლზე. ასევე განემარტოთ მსჯავრდებულებს შეწყალების უფლების თაობას. მადლობა, სხდომა დახურულია. Камера, камера, камера.